გამარჯობა. ეთერშია დღის ამბები 6-ზე, რომელსაც თავპირველის გუნდთან ერთად მე ჟურნალისტი ანა ახალაია წარმოგიდგენთ. გარბის, მაგრამ ოპოზიცია არ ეშვება. გასაქცევად უნდა გაუხადონ საქმე. მოსვლით დაგანგრიათ და წასვლით გაგანადგურებთ. ეს ქართული ოცნების მთავარი იდეოლოგის ლაშა ნაცრიშვილის განცხადება. რატომ გაანადგურებს ივანიშვილის წასვლა ოპოზიციას? მაშინ, როდესაც ყველა თანხმდება, რომ პარტიის დამფუძნებლის პარტიიდან წასვლა სწორედ ქართულ ოცნებას დაასუსტებს და ყველაზე მეტად იმედებს სწორედ ოცნების მხარდამჭერებს გაუწევს. ზოგადად რას ცვლის ივანიშვილის წასვლა პოლიტიკიდან პოლიტიკისთვის, ვინ როგორ აღიქვამს პარტიის თავმჯდომარედ ირაკლი კობახიძის დატოვებას, რომლის ახალმა თანამდებობამ გუნდში შესაძლოა დაპირისპირებები გააჩინოს. ქართული ოცნების ყოფილი სახეები უკვე ამბობენ, რომ ივანიშვილი წავიდა და მან სრული ნდობა კობახიძეს გამოუცხადა. უფრო მეტიც ვარაუდობენ, რომ ეს არასწორი გადაწყვეტილება, რაც გუნდის შიგნით დაპირისპირებას გააჩენს. ვარაუდობენ, რომ გიორგი გახარია თანამდებობიდან წავა და შესაძლოა ქართული ოცნების ოპოზიციის რიგებში კახა კალაძეც კი ვიხილოთ, თუმცა ეს მხოლოდ თეორიებია. რაც გვეუბნება ფაქტები, რომელსაც ვხედავთ, ამაზე ვიმსჯელებთ დღეს სწორედ გადაცემაში. ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან თამარ ჩელგოლაიშვილი, ნიკოლოზ მეტრეველი, რომელიც ქართული ოცნების მხარდამჭერია, ეს უნდა აღნიშნოთ, იმიტომ რომ თავად ქართული ოცნების ოფიციალური წარმომადგენლობა ჩვენთან ეთერში არ დადის, თუმცა გვაქვს ფუფუნება, რომ მათი პოზიციები ამ ფორმით მაინც მოვისმინოთ. მოდით, ქალბატონ თამარ, თქვენგან დავიწყებ მაინც საუბარი შესავალ სიტყვაში ვახსენე ლაშა ნაცრიშვილის, ვინც არის ოცნების მთავარი იდეოლოგიური მისი ფრაზები, რომ ივანიშვილმა მოსვლით დაგანგრიათ და წასვლით გაგანადგურებთ და რომ ოპოზიცია არ ეშვება, მოკლედ ბიძინა ივანიშვილს. რას ფიქრობთ თქვენ, როგორ მოახერხებს წასული ივანიშვილი ოპოზიციის განადგურება? ლაშა ნაცრიშვილი ხელფასი იმაში იღებს, რომ ივანიშვილის სასურველი რეალობა დახატოს, ხო? ამდენად მისი პოსტი მე მარც მიგვირს და არც განხილვის ნიშნად არ მივიჩნევ, მაგრამ ზოგადად თვითონ ფენომენს, აი ამ მანევრს რო შევეხოთ, ხო? აი ამ ბოლო მანევრს, რაც ივანიშვილმა გააკეთა, შეგვიძლია შევაფასოთ, კარგია ეს ოპოზიციისთვის თუ ცუდი, ხო? მაგალითად, აი პირადად ჩემთვის, მაგალითად, კაი თუ ცუდი. მე ვამბობ, რომ ეს კაია, კაი არა, იმიტომ რომ ის მართლა წავიდა, ან საწავიდა, რატომ წავიდა? ანუ ამიტომ კი არა. არამედ იმიტომ რომ აი მაგალითად დამატებითი არგუმენტი გაგვიჩნდა ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობაში იმისთვის, რომ ვადამდელ არჩევნებს ალტერნატივა არ აქვს, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ თუ ივანიშვილი მართლა წავიდა და ამას წინა წასვლისგან განსხვავებით ძალიან ცდილობს, რომ ჩვენ ეს დავიჯეროთ. ეჭვი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ჩვენზე მეტად უნდა რომ დასავლეთმა დაიჯეროს, ხო? და თუ აახლოვებს ეს ქალბატონ თამარ. კი, საკურველია, არგუმენტებს გუმატებს უბრალოდ. ივანიშვილის არც ერთი ნაბიჯი ჩვენაც გვინდა იმასთან არ დაგვაახლოვებს. ანუ ივანიშვილის განზრახვა ის არ იქნება, რომ ჩვენ დაგვაახლოვოს რაღაც მიზნებთან. უბრალოდ მე ის რაღაცას აკეთებს და რა გამოზდის იქიდან, მე თალკე თემაა, ხო? მაგრამ ჩვენთვის ეს დამატებითი არგუმენტია, რომ მანდატი მიიღო ამ კაცმა, ეს ეხატა პლაკატებზე მით უმეტეს, რაც მოიპარა, თუ არ მოიპარა, თუ რა, მით უმეტეს ეხლა თუ იძახის, რომ მართლა წავიდა, ვადამდელი უნდა ჩაინიშნოს და აი ამ თავისმა მარიონეტებმა დღეს თავისი ძალაუფლება იმით შეიძინონ, რომ მარტომ ჩაატარონ არჩევნები ივანიშვილის გარეშე და ხალხის მანდატი მოიპოვონ ისე იმ ზომის, რა ზომისასაც მოიპოვებენ. ხო, ბუნებრივია იმ ყველანაირი პირობს. ამიტომ ჩვენთვის ეს ნამდვილად კარგია, დამატებითი არგუმენტი მიზნების მიღწევაში რაც გვეხმარება, ბუნებრივია ყველა არგუმენტი არის კარგი. ამის მიუხედავად ახლა ივანიშვილთან დაკავშირებით, ხო? ჩვენ აი მაგალითად მე და ამ ადამიანს გვაქვს ესე ნულოვანი თამაშის ეს გვაქვს დისპოზიცია გვაქვს რა. ან მე ვიგებ, ან ის აგებს. ანუ ეს ორივე ვიგებთ, ჯერჯერობით ესეთი დისპოზიცია არ არსებობს, რომ ივანიშვილის წასვლით ორივე ვიგებდეთ. ხო, ან მე ვიგებ, ან ის. ეხლა ივანიშვილის წასვლა, აი რაც მოხდა ეს წასვლა არის თუ არ არის წასვლა, მანევრი რა. ეხლა ქართული ოცნების წევრებისთვის, აი მაგალითად წულუკიანისთვის, თვითონ ღია დიძახის, რომ მე ძალიან დამამწუხრა ამ ამბავმა, ხო? აი ბატონ ნიკოლოზსაც რო ვკითხოთ, იგივე იქნება და ეხლა ამათ რაც წინთ ივანიშვილთან დაკავშირებით, მე ხო ავტომატურად მიხარია. მესმის, აი ბატონ ნიკოლოზს მინდა ვკითხოთ, აი როდესაც ქალბატონი თამარი ამბობს, რომ ისმა წასვლამ შეიძლება რაღაც დივიდენდები მოგცა, მხოლოდ იმ მხრივ, რომ არგუმენტები შეგმატა, როგორც თქვენ ამბობთ, ხო? ხო, დავაზუსტებ, რომ ხა მე აი იმ რაღაცა ისტერიის რო არიქა, გაიქცა და ახიხოსტნება გავუწ, ამის მომხრე არა ვარ, ეს არასწორია და ესე არ უნდა შევხედოთ ამ ყველაფერს, მაგრამ პრაგმატულად თუ შევხედავ, ჩემთვის კარგია, იმიტომ რომ დამატებითი არგუმენტი მაქვს და თან ძალიან დამაჯერებელი არგუმენტი მაქვს, რომელიც გასაგები იქნება ჩემი პარტნიორებისთვის. თქვენც ფიქრობთ თუ არა, ქალბატონ ნიკოლოზ, ეთანხმებით თუ არა იმ ნაწილში, ბოდიში ბატონო
Gentleman woman. დახმებით თუ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებ მაყურებელს. პირველი ასე ვთქვათ, ჩემი პოზიცია მიუხედავად იმისა, რომ მე მხარდაჭერი ვარ, არავითარი კავშირი არ აქვს ოცნების ოფიციალურ პოზიციასთან, ეს რომ დავაკავშირო. ხო, მაგრამ ახლოს არის. შესაძლოა ახლოს არის, თუმცა მე შესაძლოა რა, ახლოს არ მაქვს მსგავსი ურთიერთობა, რომ ვიცოდე, რას გეგმავს კონკრეტულად ქართული ოცნება და მხოლოდ ჩემ აზრებს ვასხივებ, ასე ვთქვათ. რაც შეეხება სხვათა შორის პირველად მოვისმინე რაღაც განსხვავებული და აბსოლუტურად რაციონალური მიდგომა, იმიტომ რომ რასაც უყურებ ჩვენზე მეტად ნერვიულობენ. ეხლა მე წინა ეთერში ვთქვი, რა თქმა უნდა, განვიცდით ხო და გული უწყდება ესეთი გამოკვეთილი ლიდერი, რომლის გარეშე მე პირდაპირ ვეტყვი, ვერც ერთი პოლიტიკური ძალა იმ ეტაპზე ვერ შეცვლიდა ნაციონალ მოძრაობას, რაც არ უნდა გვეწვალა და წვალობდით 2007 წლიდან ვინ როგორ. ამიტომ ჩვენ ამას რა თქმა უნდა განვიცდით, მაგრამ არის ეს ჩვენთვის მოწვევა და იქნება მომავალი არჩევნები, ჩვენ ამაში ვერ თანხმდებით, მე ვფიქრობ, რომ იქნება უახლოესი თვითმმართველობის არჩევნები, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია, სადაც ჩვენ ვეცდებით ამ შემთხვევაში ქართული ოცნება უბრალოდ ეცდება, რომ დამაჯერებელი შედეგი დადოს და გაიმარჯვოს არჩევნებში. და ეხლა იმ წასული ხალხის საერთოდ ვერ ვიგებ, ხო აი ადამიანებმა რამდენიმე ათასი ხმალაც ვერ აიღეს და დადიან აქ ჭორაობენ, რაღაცას ნერვიულობენ ქართულ ოცნებაზე. მიხედონ თავიანთ პარტიებს, არ ამგონია საზეიმოდ კონდეთ საქმე. ყველა ის ადამიანი, ვინც წავიდა ქართული ოცნებიდან, დღეს არის პოლიტიკური მარგინალი. ქართული ოცნებიდან წასულებიდან გამომდინარე არ დამისვამს მე. არა, გავიგე. არავითარი ჩემ ხელთ არსებული ინფორმაციით ამ ეტაპზე არავითარი დაპირისპირება გუნდში არ არის. თუ იქნება ოცნების ლიდერშიპი საკმაოდ კარგად არის გადანაწილებული, გუნდი ბევრად გამოცდილია ჩემი დაკვირვებით, ვიდრე იყო 2016 წელს და თვითონ გაარკვევენ თავის პრობლემებს და ჩვენ ამომრჩეველი ამაში დავეხმარებთ. ეს არის მოცემულობა და ამიტომ ის ხალხი, ვინც რაღაცა გარედან ვითომ კომაგობს და რაღაცებს ანონსებს, თავიანთ პარტიებს მიხედონ ურჩევნია, ამიტომ რომ არ აქვს აშკარად სახარბიელო საქმე. კარგი, თავისთავად გასაკვირი არ არის, რომ ეხა ეს თქვა დაპირისპირების შესახებ განსაკუთრებით წამოსული წევრები ლაპარაკობენ, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი პროგნოზს აგებს საკუთარ გამოცდილებაზე, ხო? და ეს ხალხი შიგნით ნამყოფია და ამას თუ მივაბავთ ეხა ჩვენ ხო რასაც ამბობენ ის არ უნდა დავიჯეროთ ჩვენ შეგვიძლია ერთს მოვუსმინოთ მეორეს მოვუსმინოთ მესამეს მოვუსმინოთ მე დავაკვირდეთ რა ჩაიდინეს და მე წერტილები შევაერთოთ და საშუალო გამოვიყვანოთ რა მოხდა რეალობაში ხო და ეხა ეს ხალხი რასაც ლაპარაკობს და იმის მიხედვით რასაც ყობახიძე ამბობს რომ ეხლა მშვიდად არიან იქიდან გამომდინარე რომ გაწმინდეს მერყევებისგან კი არ გაწმინდეს ხალხი ვისაც რაიმე პოლიტიკური ამბიცია ჰქონდა ყველა გავიდა და წყალმცენარეები შეიყვანეს და იმედი აქვს რომ ეს წყალმცენარეები ერთმანეთში არ იჩხუბებენ და იმანიშვილს გამოსვლა ისევ ჭრდილიდან არ გასჭირდება ამათ შესარიგებლად. რა ვთქვათ, აბრალებს ამ ყველაფერს იმას, რომ თავის დროზე ხე იქ ვესელიას თავის ინტერესი ქონდა, იქ ჭეჭინაძეს თავის ინტერესი და ახლა ვთქვათ, ბოლქვაძეს ეგეთი ინტერესი არ გაუჩნდება. გამოუვა ეს თუ არ გამოუვა, ეს თალკე საკითხია, მაგრამ ფაქტია, რომ ამ გათვლით არის. სხვა რაღაცა მინდა, ქაბოტონ თამარ, კითხოთ, წავიდა, წავიდა, ეს არის დამაჯერებელი თუ არა დამაჯერებელი მეორე ამბავია, მაგრამ რა დაგვიტოვა? ფიქრობ თუ არა, რომ დაგვიტოვა, რაც გვაქვს, ხო რეალურად ფაქტები რაც არის, ერთპარტიული პარლამენტი. სხვანაირად ეს არის რეალობა. პოლიტპატიმრები ციხეში, რაზეც თქვენ ძალიან ხშირად საუბრობთ, ხო? აი რა არის ის ჩამონათვალი, რასაც თქვენ უწოდებთ ივანიშვილის მემკვიდრეობას ყობახიძის კარდა. მე არ ვეთანხმები იმ ფორმულირებას, რომ მან საერთოდ რამე დაგვიტოვა. ანუ არაფერი არ დაგვიტოვა, ის კაც თავისთვის იყო მოსული იქ და თავისთვისვე წავიდა. ჩვენთვის დატოვება არაფრის არ ქონდა საერთოდ განზრახული და არც ხედველობაში არ ქონია. საკუთარი თავისთვის იკეთებდა ყველაფერს, რასაც იკეთებდა. უბრალოდ მე როგორც ხვდები, ახლა მე ბუნებრივია ახლა მის თავში არ ვზივარ და ზუსტებით ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ რასაც დავაკვირდი მის მოქმედებებს, ხო? ის უყურებს პოლიტიკას როგორც საკუთარ კაპიტალს ისე, ხო? მან რაღაცა თავისი კაპიტალი ჩადო, ეს ქვეყანა, ამ ქვეყანაში რაღაც მანდატი ჯერ მიიღო, მერე მოიპარა, მერე დაითრია თუ რაღაცა და ესე უჭირავს და ეხლა უნდა რომ ეს მანდატი როგორც თავისი კაპიტალი აქვს მიბარებული ვიღაც ხალხისთვის, ისე კონდეს მიბარებული ამას ეძახის ის პოლიტიკიდან წასვლას, რომ აი მიაბარა ეხლა ეს თავისი აქციები, ამათ სამართავად. უბრალოდ ერთი რაც ეშლება მას აი ამ წარად არის ის, რომ თუ ბიზნესში ფული არის, ამ შემთხვევაში ძალაუფლების წყარო, ხო? პოლიტიკაში ხალხის მხარდაჭერაა ძალაუფლების წყარო და მხარდაჭერა მას აქვს მიღებული. ანუ ესეთ ტრანსფერს ვერ გადარიცხავს, ვერ გააკეთებს ამ მხარდაჭერით, როგორც ეს არის. ამაში ეშლება პირველად შეეშალა, ხო? მისი დაბრუნება, ხო, მისი მარცხი იყო ერთგვარი, მოკლე, პატარა, მაგრამ მაინც მარცხ არ გამოვიდა ის რაც უნდა და დაბრუნება მოუწია. ეხლა უკვე გონია რომ გამოვა, მაგრამ ეს იმიტომ კი არ გამოვა აქ ადგილზე ვინ ყავს, ეს გამოვა თვითონ ძალაუფლების და პოლიტიკის ბუნებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ
თუ შენ ხალხის მხარდაჭერით არ გაქვს ის ძალაუფლება, ვაკუუმი იქმნება და იმ ვაკუუმს ვიღაცა ყველა შემთხვევაში შეავსებს და უფრო სწრაფად ის შეავსებს ძალაუფლების ვაკუუმს, ვისაც ამის გამოცდილება და პოლიტიკური ამბიცია აქვს და არა ის, ვინც არის მარიონეტი და წყალმცენარე, ხო? ანუ უფრო სახიფათოა. ბივანიშვილს შეიძლება ერჩიოს, რომ დაპირისპირებული ბესელია და ჭიჭინაძე ყოლოდა შიგნით, იმიტომ რომ იმათ თავიანთი პოლიტიკური ამბიცია აქვს და დააბალანსებდნენ სხვებს, ვიდრე ის წყალმცენარეები, რომლებიც ძალიან იოლად გადაიჯეგებიან გამოცდილი პოლიტიკური მოღვაწე. გადაჯეგვაში მე იმას კი არ გულისხმობ, რომ ანუ ფიზიკურ შეხებას ან ასე შემდეგ. პოლიტიკურად რა, იმიტომ რომ გამოცდილება არ აქვს და ვერაფერს ვერ ეყრდნობიან. აი თქვენ რას ფიქრობთ? მე ესე ვხედავ და ესე არის ესე თქვენ ეთანხმებით თუ არა ბატონ ნიკოლოზ თუნდაც იმ მე არ ნაწილში ვიცი ხა ბატონი ჭიჭინაძე რამდენად გამოცდილდა. მე სიყვარული ვასე უბრალოდ ვიძახი რაღაც სახელებს და გვარი. არა, უყურეთ, არჩევნები არის კარზე მომდგარი ნებისმიერ ვარიანტში. რამდენიმე ეს არჩევნები ხო არ ჩატარდება თუ შეთანხმება არ მოხდა, ხო? ანუ არ იქნება ლეგიტიმური არჩევნები, როგორც პარლამენტი არ არის, ისე არ იქნება არჩევნებიც. ვერ დაგეთანხმებით. ამ შემთხვევაში პარლამენტი ფუნქციონირებს, ქართულ ოცნებამ დააკომპლექტა პრემიერ-მინისტრი და შესაბამისი კაბინეტი და გუნდს მართავს ქართული ოცნება კვლავ. მე რას ვხედავ, მან ცოტა სხვანაირად უყურებს სხვა რამეს. ანუ ის პოლიტიკოსები, რომელსაც თქვენ გამოცდილ პოლიტიკოსებად უყურებთ. პოლიტიკური ამბიციის მქონენი. კი ბატონო, ეს ადამიანები მე ვფიქრობ, რომ ვინც იყვნენ ხელისუფლებაში, დღეს აღარ აქვს შანსი ხელისუფლებაში დაბრუნების. თუ ახალი პოლიტიკური ძალები არ გამოჩნდებიან, ახალი სახეები არ გამოჩნდებიან და კვლავ ეს ხალხი იქნება, ვინც 90-იანი წლებიდან 30 წელია ქართულ პოლიტიკაში, ყოველთვის ქართული ოცნება გაიმარჯვებს აი ამ პოლიტიკურ ძალებთან. ამ შემთხვევაში მე პირდაპირ გულისხმობ ევროპულ საქართველოს ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ ეს ხალხი არის 70%, ვინმეს მოწონს თუ არ მოწონს მთავარი ოპოზიცია. ამიტომ თუ ეს ხალხი არ შეიცვლება, გარწმუნებთ ქართული ოცნება სულ გაიმარჯვებს. მაგრამ რა თქმა უნდა, მე იმედი მაქვს, რომ გარკვეულ ეტაპზე გამოჩნდებიან რაღაც სხვა პოლიტიკური ძალები, ახალგაზრდები გამოჩნდებიან, რომლებიც დემოკრატიულ პროცესში დაამარცხებენ ქართულ ოცნებას და ნურავის ამის ილუზია ნუ ექნება, რომ ქართული ოცნება არ იბრძოლებს ნებისმიერ არჩევნებზე. სულ 4 წლის პერიოდში კიდე არჩევნები მოიგოს, ქართული ოცნება გააგრძელებს, იმიტომ რომ ეს არის პროცესი, ეს არის შეჯიბრი და ჩვენ ამ შემთხვევაში ქართული ოცნების ამორჩეული ვიბრძოლებთ ამ ეტაპზე, რომ ქართულმა ოცნებამ ყველა არჩევნებში დამარჯვებლად გაიმარჯვოს. კი ბატონო, ეხლა შეიძლება რაც თქვა, რომ აი ვერასოდეს ვერ, ანუ მე ვიცი, რომ თქვა აი ძველი ხელისუფლება თუ ისინი არ შეიცვალა, ისინი ვერასოდეს ვერ გაიმარჯვებენ, მოკეთ მგონიათი საუბარი ხარ, თან საინტერესოა გუმანით რას ფიქრობს, თქვა ადამიანი, როცა ჩაისვავ ან ყავას სვავ, რომ ელაპარაკები მეგობრულად, მაგრამ ზოგადად რაღაცა ფაქტებს და რიცხვებს უნდა ეყრდნობოდე და როცა თქვა ესე გადაწურვით ამბობ რაღაცაზე უმას, ხო, თქვა რომ ეს ვერასოდეს ვერ მოხდება. გასაგებია, რომ პოლარიზაციის პირობებში დღეს პოლარიზაციის მეორე აქტორი ვინც არის მიხეილ სააკაშვილი, მას ჯერჯერობით ჯობნის ბიძინა ივანიშვილი და სწორედ ამიტომ ქართული ოცნების ამოცანა ყოველთვის არის ხოლმე რომ პოლარიზაციამდე მიიყვანოს და მთავარ აი ახლა წასulis წერილში, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის მთავარი აქტივია მიხეილ სააკაშვილი. მიხეილ სააკაშვილის გარეშე ის პოლიტიკურად არ არსებობს, ანუ ერთადერთი ის რასაც იძახის თავის წერილში, რომ ანუ რის გამო უნდა ვიყოთ მისი მადლობლები, რომ სააკაშვილისგან გაგვათავისუფლა, ხო? ამას აკეთებს. მაგრამ თუნდაც ბატონ ნიკოლოზ ამის თქმის საფუძველს ის აძლევთ, რომ ერთია როგორ ჩაატარეს არჩევნები, მაგრამ სამჯერ მოგებული არჩევნები რომ აძლევთ. კი, მაგას ვიძახი და ოპოზიციის მხარესაც არის პრობლემა, ამიტომ ვიძახი, რომ ხიხოსწრება გაუზომეთ, ანუ ნაადრევია თუ ოპოზიციამ თვითონ არ შეძლო, ანუ გარკვეული დასკვნების გამოტანა აი ამ წაგებული არჩევნებიდან, მათ შორის გაყალბებული არჩევნებიდანაც, იმიტომ რომ ოპოზიციამ ისე უნდა გადაიზღვიოს თავი შემდეგ ვადამდელ არჩევნებში, ხო, რომ სულ რომ გაყალბებას სადონ და შემდეგ ლენდსლაიდად მოიგოს, ანუ მთელი ქვეყნის მასშტაბით მოიგოს. ამისთვის ოპოზიციას აქვს ერთი ამოცანა შესასრულებელი, რომელიც ამდენი ხანი ვერ შეასრულა, მაგრამ მე მგონი რომ კონსენსუსი ამასთან დაკავშირებით ფართოვდება და ის ხალხი რომელიც თქვა მე მალანძღავდა იმის გამო რომ ამას ვიძახდი, დღეს თვითონ პირველები არიან ვინც ამას ყვირიან რა. ერთი ის არის რომ ერთია სააკაშვილის მხარდაჭერა, რომელსაც ამორჩევლის დაახლოებით მესამედი მის პარტიას ახლა მე იქ არ ჩავალ რამდენია კონკრეტულად მიშასი და რამდენია პარტიის, რამდენია ცალკე ბრენდის და ხუთიანის, რამდენია კიდე ბიძინა ივანიშვილის დამსახურება, მაგას რო სახავს მარტო ალტერნატივად, ხო? ანუ აი ეს არის მესამედი მხოლოდ. თუ დანარჩენმა ოპოზიციამ, სააკაშვილის მიღმა ოპოზიციამ არ მოახერხა ერთიანი, ანუ ამორჩეველს რაც აწუხებს იმ დღის წესრიგის გარშემო, გარკვეული სინერგია და ძალის ჩვენება, მაგ შემთხვევაში მე დავეთანხმები ბატონს, რომ მართლაც რთული იქნება ოპოზიციისთვის გამარჯვება. თუ დემოკრატიულმა ოპოზიციამ, რომელიც არც მიშაა და არც ბიძინა, მოახერხა გარკვეული სინერგია და ამორჩევლისთვის იმის ჩვენება, რომ კოალიციური მთავრობა, სადაც ყველა შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობაც გჭირდება შენ პარტნიორად, არ იქნება
სააკაშვილის მთავრობა და იქნება კოალიციური მთავრობა და სააკაშვილს არ გაუვა ყველაფერი, რასაც ის მოინდომებს და ეს ყველაფერი დადგება შეთანხმებაზე, ეს თუ მოხდა. ამ შემთხვევაში გამოვა, ეს თუ ვერ მოხდა, მაშინ ბუნებრივია რთული იქნება. თვითონ მე ვფიქრობ, რომ დემოკრატიულ ოპოზიციასაც ორი გზა აქვს. ერთი ის არის, რომ გასაგებია, რომ ამ ორჩევლის დაკვეთა არის ეს რა ქვია ვთქვათ, ერთიანობა, ხო? მაგრამ ამავდროულად ერთიანი დღის წესრიგი უნდა დადოს და დღის წესრიგს გაყვეს და არა რომელიმე პარტიის ახირებას, იმიტომ რომ მათაც პრობლემები ექნებათ, ხო? ხანდახან ანუ აქცია შეიძლება იყოს დაგეგმილი იმაზე, რომ ვთქვათ, რათა ვადამდელი არჩევნები მოითხოვო და უცებ ნაციონალური მოძრაობა შემოვიდეს მიშას ჩამოყვანის მოთხოვნის დაყენების ავალდებულებით, ხო? და ეს ბუნებრივია აქ საქსავს, იმიტომ რომ ეს არ არის მოთხოვნა, რომელიც ყველას აერთიანებს. ამიტომ გამაერთიანებელი დღის წესრიგის გარშემო კონსოლიდაცია ის რაც ამორჩეველს აწუხებს და არა რომელიმე ბელაც ეს იქნება ივანიშვილი თუ ეს არა ქვია სააკაშვილი ეს არის გასაღები გამარჯვებისთვის და მანამდეც იყო ანუ იმხევად იმისა ივანიშვილი დარჩება თუ არ დარჩება ან ტაქტიკით რასაც მე ვამბობ ოპოზიცია ყველა შემთხვევაში მოიგებს მესმის აი ბატონ ნიკოლასაც მინდა ვკითხო ხო აი ქალბატონი თამარი საუბრობდა იმ კონკრეტულ გეგმაზე რაც ჭირდება ოპოზიციას იმისთვის რომ ისინი მიუახლოვდნენ მათ მთავარ მოთხოვნას რიგგარეშე არჩევნებს რითიც მათ იმედი აქვთ რომ მოხერხდება სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლებით ჩანაცვლება თქვენ ცოტა სხვანაირად უყურებთ ხო იცით მე ვერ ვხედავ პრობლემას თქვენაც არჩევნების ლეგიტიმაცია დაგიყენებიათ არჩევნების ლეგიტიმაცია სწორედ არ არის ჩემი შეფასებით არ არსებობს არჩევნების ნახევრად აღიარება ან არ აღიარება არჩევნებს ან აღიარებენ ან არ აღიარებენ საქართველოში ხა დაიდო 2 დღის წინ ევროკავშირის დასკვნა სადაც ნათლად არის მოწოდება და აღიარება არჩევნების და ნუ ვინც დადო ევროპარლამენტმა დადო ზუსტად ნახავ ხა ჩავხედავ ზუსტად დასკვნის არსი არის არ ყოფილა იგივე ნახავ ევროპარლამენტს და ევროკავშირის გუშინ არაფერი არ დაუდია ეს არის ევროსაბჭოს ევროპის ევროსაბჭო და ევროკავშირის სხვადასხვა ორგანიზაცია გეშლებათ მაგრამ არ აუშვის ჩემთან სტაჟიორებსაც უჭირთ ხოლმე ევროკავშირის და ევროსაბჭოს გარჩევა ასე რომ წინ გაქვთ ყველაფერი ვის რა უჭირს ხო და მოკლედ არჩევნები გასაგებად რო თქვა დასავლურმა სამყარო აღიარა რომ მიულოცა თუნდაც რამდენიმე დღის წინ შვეიცარიის პრეზიდენტმა მიულოცა ქალბატონმა მერკელმა ამიტომ ახლა და ამერიკის ნატოს ქართულ-ამერიკული ურთიერთობები ჩვენი ნატოსთან ურთიერთობები არის დღეს უმაღლეს ნიშნულზე და ახლა როგორ წარმოგიდგენია თვინმე პრორუსულ ხელისუფლებასთან გეგმავს უახლოეს პერიოდში კიდევ უფრო მჭიდრ კომუნიკაციას ვადამდელ არჩევნებთან რა კავშირშია ეს ყველაფერი ამიტომ არჩევნები არის აღიარებული ამ არჩევნების ლეგიტიმაცია ვადამდელი არჩევნებთან რა კავშირში ანუ აღიარებას რა კავშირში აქვს ვადამდელ არჩევნებთან ვადამდელი არჩევნები ჩემი და აღიარებული იყო ვადამდელი არჩევნები ხოლმე გადადგა მთავრობა ხო არჩევნები არის აღიარებული შესაბამისად მე ვერ ვხედავ ვერავითარ ლეგიტიმურ მიზეზს რატომ დანიშნოს ვადამდელი არჩევნები ოპოზიციას აქვს თავის დღის წესრიგი კი ბატონო იწვალონ და ის რომ უნდა ვნახოთ თუ დაინიშნება ვადამდელი არჩევნები რაღაცა ვერ ვხედავს გავს ნიშნებს და ის ხალხი ვისაც კიდე უნდა ოპოზიციიდან შემოსვლა პარლამენტში ვისაც უნდა შემოსვლა პარლამენტში ნუ რავის ანგარიშს ნუ აბარებენ თუ უნდათ პარლამენტში შესვლა შევიდნენ რადგან ათელმხილველივით საუბრობთ რის ნიშნებს ხედავთ ესეც გაგვაგებინეთ მერკური ხარ შედის ეთოში გახდა ეს რა ქვია მათი განცხადებები ორაზროვანი ამიტომ ან შევიდნენ ან არ შევიდნენ რის ნიშნებს ხედავ და როგორ პროგნოზს ვაკეთებ ძალიან ბოიკოტი გაფორმებულია გარეთ არის განცხადებები დაწერილია გამოვიდა ის კაცი არ დაწეროთ განცხადებები თორემ ყველას დაკმაყოფილებთო და ეხლა განანდა იხოცებიან რატო არ უკმაყოფილებენ განცხადებებს რატო არ უკმაყოფილებენ ოპოზიციონერებს განცხადებებს არანაირი ვადები არა კი ბატონო არანაირი ვადები არა აქვს ყველანაირი ვადა გასულია თუ ყველაფერი კარგად არის რატო არ უკმაყოფილებენ განცხადებებს პარტიას და კირჩის ნაწილს თუნდაც არ აქვს დაწერილი ეს განცხადებები ამიტომ ამ ხალხმაც გადაწყვეტს შეისრულეთ მე რეგენი ვინგიშლით ჩვენ არავის შესრულდა არ გიღებთ ცალკე შესრულება გამომდინარე იქიდან რომ ოპოზიციის არევა გინდათ ხო არ ახართ კარგად მიიღონ ეს გადაწყვეტილება როგორც არის მომავალში რამდენიმე თვეში თუ ეს ადამიანები არ გადაწყვეტავენ ოპოზიციის ძველი ნაწილი თუ არ მიიღებს თვითმართველობის არჩევნებში მონაწილეობას მაშინ გამოჩნდებიან სხვა 200 პარტია არის ჩვენ ქვეყანაში და ისინი მიიღებენ მონაწილეობას და შეავსებენ ახლა სად არის ახლა რატო არ გამოჩნდა ეგ აი ამ 9 პარტია შევიდა ერთი რატო ვერ იპოვეთ რომელიც პირველ ხდომაზე დაგიგდა რომ მარტო არ ყოფილა გამოიკვეთება თუ არ და არავითარი პრობლემა არ არის
თავრობა დაკომპლექტებულია. ანუ რაღაცა იქნება, ეს არის თქვენი რაღაცა ეს ოპოზიცია ელოდება, რომ რაღაცა იქნება. ქართული ოცნება საერთოდ არ ფიქრობს რა იქნება და რა. ქართული ოცნება არჩევნები მოიგო და რამდენიმე თვეში მზადებით მეორე არჩევნების საერთოდ ქართული ოცნება არ ველავს შევთანხმდით, ვინ თქვა რომ მე და ქართული ოცნების და ამიტომ როგორც უნდა ისე ჩამოყალიბდნენ თავიანთი სტრატეგია აგონ, მარტივი მოცემულობა და შედეგია და მე დარწმუნებული ვარ ეს შედეგი არ შეიცვლება რაც არ უნდა ეცადონ აქციებით თუ სხვა სახის манипуляციით. ხო, მაგრამ ბატონ ნიკოლოზ, ანუ სანამ იქნებოდა მე-10 მოწვევის პირველი სხდომა, მანამდეც იყავით თქვენ ჩემს ეთერში და ვამბობდით, რომ აი დაელოდეთ ერთ კვირაში ვიღაცების შემოვლება, აი დაელოდეთ თუ არ იქნება და ვიღაცები შემოვიდნენ. ესაც ამბობთ, რომ ფაქტია, რომ 4 ადამიანი შემოვიდნენ. იმედიანი. ფაქტი, რომ ეს 4 ადამიანი არის პარლამენტში. 2008 წლის 12 წლის პარლამენტი ჩვეულებრივად ფუნქციონირებდა, ზუსტად ისე ფუნქციონირებს 20-24 წლის პარლამენტი, როგორც 2008-2012 წლის პარლამენტი, სადაც სულ რამდენიმე არ მომწონდა, მაგრამ ფაქტი და რეალობა ესაა, ნუ რა უყოთ ახლა. ბოლო 2 წლის განმავლობაში წინა პარლამენტის მოწვევაც 1000-ში ერთხელ იყვნენ, ძირითად ნაწილში ან გასუშვებდნენ თქვენი მეგობრები, ან კიდე იქ დესტრუქციით იყვნენ და ბოიკოტის რეჟიმში საერთოდ არანაირის არც ერთი საინტერესო დისკუსია პარლამენტში არ გამართულა და არც არ მახსენდება არც ერთი შემთხვევა ქართული ოცნების წარმომადგენლები მძიმე მდგომარეობაში რომ ჩაყარეს პარლამენტში. საერთოდ არ მახსენდება ქართული ოცნების ძალიან სამაგალითო დაცინვის შემთხვევები პარლამენტში, მხოლოდ გაზის გაშვება მახსენდება უკვე ბოლოსკენ. კი ბატონო, და რადგან ვახსენეთ პარლამენტში შესვლა არ შეცვლის საკითხი, მაშინ გითხავთ, როგორც ვიცით, ოპოზიციას აქვს ხო კონკრეტული მოთხოვნა, რასთან დაკავშირებითაც ფასილიტატორების ჩართულობით მიმდინარეობდა დიალოგი და ჯერ კონკრეტულად არ ვიცით, თუმცა არსებობს მაინც მოლოდინები, რომ მეხუთე რაუნდი შეიძლება გაიმართოს. იქ არის რამდენიმე საკითხი, რასთან დაკავშირებითაც უნდა მოხდეს შეთანხმება და ერთ-ერთი არის პოლიტპატიმრების საკითხი, რაც ოპოზიციისთვის არის წითელი ხაზი და ასევე ქართული ოცნებისთვისაც არის წითელი ხაზი. როგორ ფიქრობთ, ბატონ ნიკოლოზ, გადაიხდის თუ არა ამ პოლიტიკურ ფასს ქართული ოცნება, რომ აი ამ პირობის შესრულებით მაინც შეიყვანოს ოპოზიცია პარლამენტში, იმიტომ რომ სჭირდებათ 4 წლის განმავლობაში რთული წარმოსადგენი იქნება, ხო? არავის არ აქვს, არც მე არ მაქვს და არც არავის არ აქვს, რომ ცალპარტიული პარლამენტი იყოს. ან ისეთი უფრო მეტი ადამიანი მინდა მოკლედ იყოს, ის ხალხი, ვინცაც თავის სამორჩეველს არცევენ პატივს, ის ადამიანებს მე ზოგადად მაქვს სურვილი, თორე ხა დიდათ არ ვდარდობ ნაციონალურ მოძრაობა და ევროპული საქართველო იქნება თუ არა პარლამენტში. რაც შეეხება არჩევნების აღიარება, არ აღიარებას, დასწრაზე, რომელზეც მეკითხებოდა ქალბატონი თამარა, ეს არის ევროსაპარლამენტო ასამბლეის დასკვნა არის, რომელსაც არჩევნები აღიარება. ევროსაბჭო და ევროკავშირი სრულიად სხვადასხვა ორგანიზაციებია. ეხლა ძალიან გთხოვთ ეს იაფასიანი გამოჭერა ჩემი არ გამოდიოდა. რომ ასახებთ ევროსაბჭოს, რომლის წევრიც რუსეთია? ძალიან კარგად ვიცნობ დასავლურ სტრუქტურებს, მათ შორის ევროპარლამენტს, ამიტომ ჩემთან ესეთი მენტალური საუბარი. კარგად ვიცნობ და ვერ ხვდებით განსხვავებას ევროსაბჭოსა და მაყურებელი შეაფასებს, მე რა ხვდები და რაც შეეხება მეხუთე რაუნდი იქნება თუ მეშვიდე რაუნდი. კარგია, ანუ რო შეგეშალათ ეს და ევროკავშირი არ ყოფილა, ამას ვაღიარებთ ხო, მაინც მაყურებლის. მეტი ეთქობა ვერაფერი ვერ ნახეთ. ძალიან კარგია, რომ მეტი ნორმალური არგუმენტი არ აქვს. ძალიან არა, ნორმალური არგუმენტი. რაც შეეხება როგორ შეიძლება მე ნორმალური არგუმენტები ვიყო თქვენს წინააღმდეგ. სამწუხაროდ ესეა, რაც არ უნდა სამწუხარო იყოს ასეა. რაც შეეხება მე-6, მე-5 თუ მე-7, არ ვიცი მე რამდენი რაუნდია, დროზე დაელაპარაკონ და დროზე შედგეს თუ რაღაცაზეა სალაპარაკო. მე ვერ ვიგებ ახლა ბევრი უკვე სალაპარაკო არც არაფერი არ არის. ალბათ თვის ბოლომდე ყველაფერი გაირკვევა და გავიგებთ. მოკლედ რეალობა რა თქმა უნდა არ არის სასიამოვნო, მაგრამ კლასიკური პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში არ არის. ყველა ინსტიტუცია მუშაობს და ქართული ოცნება მართავს ქვეყანას. დანარჩენი არის დემაგოგია, დანარჩენი არის მარგინალური პოლიტიკოსების უაზრო მოქმედებები და განცხადებები. ხო, მაგრამ მუშაობენ ინსტიტუციები ჯამში მარგინალურმა პოლიტიკოსებმა. ინსტიტუციები ბატონ ნიკოლოზ, რომელთან დაკავშირებითაც ძალიან ბევრი კითხვები არსებობს, ხო და რომელთან ხო აი თუნდაც რავი სასამართლოსთან დაკავშირებით, ხო ვიცით რა ხდება სასამართლოში, როდესაც ახსენებთ ინსტიტუციებს. ძალიან მაღალი ტესტი დადო და ამის გარანტი იყო ზუსტად სტრასბურგი რუსთავი ორის საქმე. ამაზე დიდად პოლიტიზირებული საქმე ხო ჩვენ ქვეყანაში ბოლო წლებში არ ყოფილა და ფაქტი არის შემდეგი, რომ
სტრასბურგმა დაადასტურა ის ვერდიქტი იმ მოსამართლეებს და მე მანამდე უყურებდი როგორ ლანძღავდნენ თქვენი მეგობრები მოსამართლეებს. ვინ ჩემი მე ვინ არ ჩემი მეგობარი მითხარით ვინ არის აბა ჩემი მეგობარი მითხარით რომელი პარტია საქართველოს რომლის საერთო კამპანიაში ვისლან ზღავდა აბა მომიყვანეთ მაგალითად ზუსტად ისე როგორც ვისლან ზღავდა ევროსასამართლოს ლანძღავდა გიგაბოკერია ქართულ მოსამართლეებს კარგად მოვისმენთ და გაიგებთ მეგონი ლათინურად არსაუბრობთ. კი ბატონო და ქართულ მოსამართლეების ნამუშევარზე არ უმსჯელია ევროსასამართლოს არ უმსჯელია ამაზე ევროსასამართლოს კარგად წერია იქაც დასწრაში არ უმსჯელია ევროსასამართლოს გვარამიას გინებაზეა გაგებული მთელი პროცესი და არა მოსამართლეების ნამუშევარზე გვარამიამ გიშველა საქმეში უგულავ ფაქტი არის შემდეგი გვარამიამ გიშველა თავისი ლანძღვა გინებს და ჩემი მეგობარი ის არ არის ასე რომ ძალიან კარგად გვარამიასთან ყველას ერთ ქვაბში ეს ტაქტიკა რომ ყველა ვინც ბიზნეს წინააღმდეგია არის მიშა არ გაგივათ აღარ გაგივათ იმიტომ რომ კონსენსუსიც ამასთან დაკავშირებით გაფართოვდა აღარც ბიზნეს ხალხს ყოველ შემთხვევაში დეკლარირებულა ეხლა დანარჩენი ყველა ინსტიტუტი და doing business-ი ყველა პარამეტრით ყველა მიმართულებით ქვეყანა წავიდა წინ 2012 წლის მერე და როდესაც გიკვირთ ბიზნესმენები ქართულ ოცნებას რატო აფინანსებენ ზუსტად იმიტომ აფინანსებენ რომ ღამის 20 საათზე 2012 წლამდე როგორც ქონებას აფორმებინებდნენ დღეს არავინ არ ჩაგავს ბიზნესმენები რატო აფინანსებენ ქართულ ოცნებას ადამიანებს ციხეში არავინ არ აწამს აი ეს ყველაფერი არის ორი ბიზნესმენი წავიდა პოლიტიკაში ზუსტად იმიტომ რომ პოლიტიკური წნეხის ქვეშ იყვნენ ორი პოლიტიკოსი წავიდა ამიტომ ვერც ერთი ობიექტური დასვლა სოფლიო ბანკის დასვლა არსებობს და ყველა ობიექტური დასვლა ნამდვილად სოფლიო ბანკის არის და აზიის განვითარების ბანკი ხომ არ არის სიგარების მიმართულებითაც ყველა მიმართულებით მიუხედავად სირთულეებისა და გამოწვევებისა და მე ამაზე შეიძლება ვიღაცა მედაოს რომ შეეძლო თუ არა ქართულ ოცნებას მეტის გაკეთება დარწმუნებული ვარ რომ გარკვეული მიმართულებებით შეეძლო თუმცა რეალობა და ფაქტები არის რომ ქვეყანა 2012 წლის მერე წავიდა ბევრად წინ ვიდრე იყო მანამდე ყველა მიმართულებით და განსაკუთრებით დემოკრატიის კუთხით რამდენადაც შეიძლება ეს თქვენ არ მოგწევთ. თქვენ ქალბატონ თამარ საინტერესო იყო თქვა ბატონმა ნიკოლოზმა გვაქვს კიდევ დრო დაახლოებით 5-7 წუთი სასამართლომ უკვე რომ ჩააბარა კი ბატონო ჩვენ ვართ რეალურად და პრინციპში დასავლეთშიც ამასთან დაკავშირებით არის კონსენსუსი რომ ანუ იმ დასავლეთში აი ბოკერიას ძმაკაცები არიან და იმიტომ გვაგინებენო რომ გვიხსნიდნენ ყობახეთის პირით აი ეს ხალხი ანუ არის კონსენსუსი იმასთან დაკავშირებით რომ საქართველოში ადგილი აქვს ძალაუფლების უპრეცედენტო კონცენტრაციას ერთი ადამიანის ხელში რომელმაც გადაწყვიტა რომ ახლა ჭრილში წამოწვეს და პასუხისმგებლობა არ ჰქონდეს იმ ყველაფერზე რაც ამ ქვეყანაში მოხდება ხო მის ხელში არის ერთპარტიული პარლამენტი და ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა საქართველოს ისტორიაში ესეთი რამე არ მომხდარა რომ აი ამ ხელა სპექტრს ესეთი ერთიანი ყოფილიყო ოპოზიცია ბოიკოტში ანუ არ შემდგარა არ მომხდარა პირველი სხდომა არ ყოფილა პარლამენტის სხვა პარტიის გარეშე ეს თავისთავად ერთი სიმბოლო ჩვენ ვიცით სასამართლო რა მდგომარეობაშია ხო პირდაპირ ამერიკის საელჩოს პირდაპირ განცხადება იყო რომ ჩვენ წუხვართ რომ ეს ხალხი დაინიშნა მუდმივად ამ თანამდებობებზე ანუ ზუსტად იციან რომ სასამართლო ჯიბეში უდევთ ამათ ემატება ანაკლიაზე გადაწყვეტილება ამერიკული ბიზნესების შევიწროება და ასე შემდეგ იცით რომ ამერიკის საგარეო მდივანი ამაზე საუბრობდა არაერთხელ ხო ანუ ამასთან დაკავშირებითაც არის ფაქტობრივი კონსენსუსი და რეალურად დღევანდელ ბუნებრივია პრობლემა აქ პრობლემა ივანიშვილში კი არ არის ამ შემთხვევაში კონკრეტულად ერთ ადამიანში არამედ პრობლემა არის თავისთავად მოწყობაში ასე ქვეყნის ხო და შესაბამისად დასავლეთის მხარდაჭერა იმას მით უმეტეს ახლა მის შეიცვალა ხო და თან საინტერესო ის არის რომ რა ხალხი ინიშნება მაგალითად ვიქტორია ნულანდი იყო საქართველოს პასუხი იცის ბიზნეს ივანიშვილი მას იცნობს, აი ზუსტად მაშინ იმ დროიდან როცა მან დაიწყო პოლიტიკური ოპონენტების დევნა. ღარიბაშვილიც ძალიან კარგად იცნობს. ეს ქალი ხა ინიშნება ნომერი 4 იქნება სახელმწიფო დეპარტამენტში, ხო? რა დანიშნულებით მოხდა თქვა იგი ბაიდენი ვიცე-პრეზიდენტი იყო და პირდაპირ მოუწოდებდა ბიზნეს ივანიშვილს არის ძლიო პოლიტიკურ ოპოზიციასო. ანუ მისი მოწოდებებიც იყო, ანუ ისიც ჩართული იყო. ამიტომ რა ხელისუფლებაც მოდის იგივე ხალხი მოდის ვისაც ესენი კარგად იცნობენ, იციან რა მიდგომები აქვს, ხო? ანუ ამას გარდა თავად დემოკრატია დასახელდა მთავარ პრიორიტეტად ახლა ახალი ადმინისტრაციის. ანუ აქაც ახლა რაღაცები იცვლება, ხო? ამერიკაში, ანუ მე იმას კი არ ვიძახი, რომ ამის შედეგად აქ რამე შეიცვლება. აქ ადგილზე უნდა გადაწყდეს. ჩვენ ნანახი გვაქვს თან თუმეტეს, ხო? ახლა ხო ის ხო არ არის, უნახავი ხო არ არის, როგორ დავათმობინეთ ბიძინა ივანიშვილს, ხო? ხო ვიცით როგორც თმობს ბიძინა ივანიშვილი. ამას უნდა ქუჩაში ბევრი ხალხი და
ამაზე ოპოზიციამ უნდა იმუშაოს და უზრუნველყოს, რომ ის ხალხი ჩართული იყოს ამ პროცესში, რომელსაც სააკაშვილი არ უნდა და ეს მოხერხებადია და მეორე ზუსტად ივანიშვილის წასვლის, აი ეს მანევრიც, რაღაცა წასვლის მანევრიც გამოვიყენოთ იმისთვის, რომ დამატებითი არგუმენტი გქონდეს, რომ იმისთვის, რომ თვითმმართველობასთან ერთად ჩატარდეს მადამდელი არჩევნები და მე ამას მივიჩნევ ძალიან რეალისტურად. კი, აი თქვენ რას ფიქრობთ აი ამ სცენართან დაკავშირებით ესე ვთქვათ, ქალბატონმა თამარმა თუ ქალბატონ თამარასაც ექნება სრული მომავალშიც გარკვეულ პერიოდულობით შევხვდეთ ერთმანეთს და გამოჩნდება ვისი პროგნოზი იქნება მართალი. ძალიან კარგია თუ გვიცნობენ და რა თქმა უნდა იცნობენ ქართული ოცნების ხელისუფლებას ის ხალხი, ვინც უნდა დაინიშნოს კვლავ ამერიკის შეერთებულ შტატებში და რა თქმა უნდა ჩვენ მივესალმებით უფრო მჭიდრო კომუნიკაციას, ეს იქნება ნატოს მიმართულებით, ევროკავშირის კუთხით და 2021-2022 წელი იქნება ამ მხრივ უპრეცედენტო ნატოსთან საქართველოს კავშირი კიდევ უფრო გაღრმავდება და ეს ჩვენ ძალიან გვიხარია და მთავარი ფაქტი ის არის, მეორედ გამოიცვლება ხელისუფლება არჩევნებით და შეგხვდებით მე თქვენ და დაგაწურებთ რომ ცოტა სხვანაირად იქნება არსებული რეალობა. უბრალოდ მთავარი ოპოზიციის ძირითადი ნაწილი ხა ქალბატონ თამაშევა მე არ გულისხმობდი, მაგრამ რატომღაც ვიღაცებს გონიათ რომ ეთყობა არჩევნები ტარდება ამერიკაში, ჯორჯიის შტატში. არა, არჩევნები ტარდება საქართველოში და ქართველი ხალხი წვეტავს. ქართველი ხალხი წვეტავს. კი ბატონო, მეც მაგას ვამბობ ზუსტად და ქართველი ხალხია ზუსტად იმის გარანტი, რომ პრეისტორიული ოპოზიციას ამ გაყალბებულ არჩევნებში 44% აიღო ჯამურად ოპოზიციამ აი ამ გაყალბებულ ადმინისტრაციების ამერიკაში ცვლილებას საქართველოში პოლიტიკურ რეალობას ვერ შეცვლის. პოლიტიკურ რეალობაში საქართველოში ცვლის ქართველი ხალხი, რომელმაც უკვე მეათე არჩევნებია კორუმპირებულ კრიმინალურ ადამიანებს უთხრა უარი. ეს არის რეალობა. მე 44% რო ხმას აძლევს უარის თქმა. 44% აიყო გაყალბებული არჩევნებით ქართულმა ოცნებამ, 44% ქონდა დანარჩენ ოპოზიციას. ყველას ერთად ვინც ამბობს რომ არჩევნები გაყალბდა. 44 აი ეს გაძლევთ აი ესე თავის დამშვიდობის შესაძლებლობას. შევხვდეთ მე და თქვენ აუცილებლად. შევხვდებით რა თქმა უნდა, ძალიან მალე შევხვდებით, გაწმუნებთ. 48% არა, შევხვდებით მეთქი. კარგად მოგის არ გიდათ ეთქვა ჩემს. ძალიან მალე შევხვდებით და სად მხვდებით მალე რომ ვიცოდე გავემზადე. უბნელები ვარ, შეიძლება ქუჩაში შევხვდეთ, არ არის ეს პრობლემა. ამ თვითმფრინავში შევხვდეთ, როგორც შევხვდით. აქედან გამომდინარე. მეც მაქნას. ვიფრინოთ მალე, გაიხსნა საზღვრები. მეც მაგის იმედი მაქვს. აქედან გამომდინარე ფაქტი და რეალობა არის ის, რომ ჩვენ ყოველთვის დავამარცხებთ კრიმინალურ ოპოზიციას. კრიმინალურ 44% აძლევს კრიმინალებს ხმას საქართველოს მოსახლეობის. ანუ თქვენ რაღაც უცნაური რაღაც გჭირთ. რა გუშინ ნინო წილოსანი ჩავიდა და ქართველები და მუსლიმებიო ესე მონათლა. დღეს თქვენი ზახით 44% საქართველოს მოსახლეობის კრიმინალიაო. თუნდაც დაჯამებები არ ვიცი როგორ აჯამებ, მაგრამ გიგი უგულაო, ანონო მერაბიშვილი კრიმინალები არიან. 44% აიღო ოპოზიციამ ჯამში. ჩვენ ვსაუბრობთ ოპოზიციაზე. თქვენ თუ არ შეგიძლიათ საუბარი თემაზე გაყოლა. ანონო მერაბიშვილი გჭირდებათ იმისთვის რომ 44% აირჩია კრიმინალებს მონაცემებს გეუბნებით. თამარ ჟვანიას არითმეტიკაში 44% აიღო ჯამში ოცნება. 58%-მა მოსახლეობის თამარ ჟვანიას არითმეტიკაში. თამარ ჟვანიას არითმეტიკაში. დაგიჯამებიათ ოპოზიციის შედეგი. ოპოზიციის შედეგი დაგიჯამებიათ. არიცით? მე იმას ხედავ თქვენ რამდენი აიღო ჯამში ოპოზიცია? მითხარით თქვენივე მონაცემები. რამდენი აიღო ჯამში? საბედნიეროდ გიორგი გახარია პრემიერ-მინისტრი და არა გიგა ბოკერია. არიცით ჯამში? რეალობა რაც არა, თქვენ მოდელი რეალობაში შეიძლება გიგი უგულავა დედაქალაქის მერია და გიგა ბოკერია პრემიერ-მინისტრი. ეს თქვენი რეალობაა და იყავით ამ რეალობაში. მესმის რო სეირს უყურებ, მაგრამ გააჩვენეთ დაგითვლიათ თუ არა ოპოზიციის ჯამი, შედეგების ჯამი. აი ამ ცესკოს დადებული მონაცემების ჯამი. არითმეტიკაში შემოვიდეთ. არა, ჩემ არითმეტიკაში არა, ჟვანიას არითმეტიკაში შემოვიდეთ. არის ჩემი ვალდებულება რა არ ჟვანიას არითმეტიკაში. რამდენი აიღო ჯამში ოპოზიცია? წადით ბაში, მოდით ახლა მე თქვენ ერთ საშინაო დავალებას მოგცემთ. სახში რომ მიხვალ. სახში რომ მიხვალ. დათვალეთ ჯამი, იმას არ ჭირდება დათვლის, როგორც ეს ისეთ თემებზე არ საუბრობს, რაც არის ის. სულ მცირე. სახში რომ მიხვალ, დათვალეთ ოპოზიციის ჯამი, თუ შეიძლება, რა რიცხვსაც მიიღებთ, მე
დაებრეცით შეხედეთ და დააკვირდით რომ აი ამდენმა მისცა კრიმინალებს ხმა. აი ამდენი ჩემი მოსახლეობის აი ამდენი პროცენტი არის კრიმინალის მხარდამჭერი. აი ეგ თქვი. ჩვენ გავაგზავნეთ ქვეყნის მართავს, თქვენ გააგზავნეთ აი ეგეთი არითმეტიკა. ნება თქვენია. როგორი არითმეტიკა ჟვანიას არითმეტიკის გადამოწმებას? კი ბატონო, ფაქტი არის, კიდევ ერთხელ პასუხობთ მე 1000-ით მე მგონი რომ გიორგი გახარია პრემიერ-მინისტრი და არა გიგა ბოკერია და კორუმპირებული გიგი უგულავა აღარ არის დედაქალაქის მერი. აი ეგ არის რეალობა. დანარჩენი თქვენი არითმეტიკა, თვალეთ, რამდენიც გინდა დაბზანდით თქვენ ბოკერია და სხვები და თვალეთ რამდენიც. ანუ ოპოზიციას მხარდაჭერა არა აქვს. ოპოზიციას აქვს, რა თქმა უნდა. არა ის მხარდამჭერები კრიმინალების მხარდამჭერები არიან 44%? არ გამოგივათ ახლა ამ სიტყვებით თამაში შევხვდით. გამომივიდა და ეგ არის ყველაფერი გამომივიდა რაც თქვენ რეალობაში მეგითხარით როგორც არის ყველაფერი კარგად გქონია. კარგი, შეჯამება. ახლა თავარი არის 52%-მა არ მისცეს კრიმინალებს ხმა 44-ის ნაცვლად. შევხვდებით რამდენიმე. კარგით, მოკლე შეჯამება გავაკეთოთ თუ შეიძლება ერთ-ერთი წუთიანი და დავასრულოთ, როცა აღარა გვაქვს მოკლედ ჯერ თქვენ შეაჯამეთ ბატონ ნიკოლოზ, რაც მოვისმინეთ აქედან გამომდინარე, ხო? რა შეგიძლიათ გვითხრათ, პრინციპში კი მოვისმინეთ თქვენი პოზიცია, მაგრამ აი ჩვენ პარტიასთან გავარკვევით, მიუხედავთ და პარტიასთან მერკვევით. ჩვენი ამორჩეველი ქართულ ოცნებასთან გავარკვევით, ურჩევთ რაღაცაზე გავაკრიტიკებთ და ვეცდებით რომ დავახმაროთ ხარვეზები, ბევრია ამ ხარვეზებზე მე ქართულ ოცნების თქვენ არა ხართ ქართულ ოცნების გულშემატკივარი. ჩვენ ამ შემთხვევაში პარტიაზე გულისხმობ ერთი ხარვეზების ამბავი. ეხლა თუ შეიძლება ეს ერთ წუთია და ხა არც მე გაცლით იმ ერთ წუთი რომ თქვენ ისაუბროთ, ვერც მაყურებელი გაიგებს, ვერც თქვენას და ვერც ჩემას. მე მაინც მგონია რომ სახში რა მიხვალ თამარ ჟვანიას რიცხვები უნდა დააჯამოთ. ეს თქვენ კი ბატონო. დაასრულეთ და შემდეგ ალბათ თამაშს ქართულ ოცნებასთან მიგვარჩია ქართული ოცნების სამომავლოს რომ გამოწვევები ბევრია ქვეყანაში, პრობლემები ბევრია. მინდა რომ გუნდი მოემზადოს და ძალიან კარგი შედეგი დადოს მომავალ თვითმმართველობის არჩევნებში. ასევე ძალიან მინდა რომ ბევრი სხვა ოპოზიციური ძალა გამოჩნდეს, ნორმალური ძალები, რომლებიც ასევე ძალიან ისეთი ძალები ბიზნესს რომ მოეწონება. თქვენ რომ მოგეწონებათ ისეთი ოპოზიციური ძალები, ოპოზიციური ძალები რომ არ არიან იცი. თამარა გიგი უგულავა არ მინდა და ვანო მერაბიშვილი. გავიგე აძლევთ მე რა ხმას გიგი უგულავას, ვისაც გიგი ირაკლი კიკნაველიდეს მე არაფერს არ ვერჩი. და ვისაც გიგი უგულავა უნდა იმან რაქნას. კი ბატონო, იმან რაქნას. სადონ და დაარწმუნონ თავის სამომრჩეველი. გავიგე და დაარწმუნეს იმდენი რამდენიც შეძლოთ და ჯამში გამოვიდა 44. ხო და თამარ ჟვანიას არითმეტიკითაც. და ეს ხალხი თურმე ყოფილა კრიმინალების მხარდამჭერი. ანუ ამას აკეთებს ხომ თელ ქართული ოცნება პოლარიზაციით, ხალხის ერთმანეთთან გადაკიდებით, ხალხის მუსლიმებად და ემად რა ქვია, ქართველებად დაყოფით, ხალხის კრიმინალებად და 50-ისა ბიზნეს მხარდამჭერებად დაყოფით ხართ დაკავებული, ხო? ანუ ეგ არის მაგისტრის ხართ მოსულები და მაგად დარჩებით ერთადერთი აქტივი, რაც დაგრჩებათ არის რომ მიშა სააკაშვილი დაამარცხებოდეს. ოღონდ სააკაშვილი პოლიტიკაში სადარჩება, იმიტომ რომ პოლიტიკა აინტერესებს და ბიზნესიდან გაკლებენ, რომ მალე დავუძლიოთ ქვეყანაში ყველა ქართულს შეეკვდას ღირსეული მომავალი. ეს გვინდა და რაც შეიძლება მეტი ჰიდროინტეგრაცია გვინდა დასავლეთთან. ეს გვინდა ჩვენ. სხვებს რა უნდათ? ეს თვითონ გადაწყვიტონ და შეადგან თავიანთი პროგრამა. ერთადერთი დიდი იმედი მაქვს რომ ქართული ოცნება ამ პრობლემებს გადაწყვიტავს. ეს სხვა ძალები არ არიან, რომელსაც მეტი სიკეთე შეუძლია ქვეყნისთვის მოიტანოს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ გადაცემაში მონაწილეობა ნიკოლოზ მეიტრეველი და თამარ ჩერგოლეიშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. ჩვენს თერში ხმა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.